Tavrobis, Ahal Shemat Genlobas, Arasa Parliament, Opposition, the expert Beh Maurebenis in its zilitat accents, Ahala Yashin and Gasakweta Ministries post the Danish Naziakateben. Robert Politico Sevi, the expert Beats had been Sakad Rotsulebim at Wismo Neliar Opila, Tamta Saniki Zaubra, Matta Isahla Pirda Piratershi Saubrebs, Tamta Congrat Lotrasas had been Politico Sevi, the expert Debbie. Განახლებული მთავრობის შემადგენლობა რეალურად ვერაფერს ვერცვლის. Აი ასეთი არის ministrების ახალ კანდიდატურებთან დაკავშირებით ქართული ოცნების შეფასება. Პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის აზრით ახლა ხელისუფლება ცდილობს საერთაშორისო თანამეგობრობას დაანახოს, რომ ის საკუთარ გუნდში რადიკალურ ცვლილებების განხორციელების პროცესშია, თუმცა ეს არის მორიგი სამთავრობო კაროსელი, რომელიც არის მოჩვენებითი და ფასადური. Ახალ მემარჯვენეებს კი გატარებული საკადრო ცვლილებები და შინაგან საქმეთა ministris პოსტზე უკვე ექს თავდაცვის ministris წარდგენა იმის ეჭვს უჩვენს, რომ რეალურად ხელისუფლება არ აპირებს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას, თუმცა აქვე მანანა ნაჭყებია დადებითად აფასებს იმ ფაქტს, რომ დიმიტრი შაშკინი აღარ იქნება განათლების ministri, რადგან მისი აზრით შაშკინის ხელმძღვანელობის პირობებში განათლების სამინისტროში პოლიციური სისტემა იყო დანერგილი, რაც შეხება ლეიბორისტულ პარტიას, შალონათელაშვილის გუნდი, აი ამ საკადრო ცვლილებების შემდეგ ხელისუფლებაში და ზოგადად ქვეყანაში პოლიციური რეჟიმის გაძლიერებაზე საუბრობს. Ეს არის აბსოლუტურად მოჩვენებითი და ფასადური. Არაფერი არ შეიცვლება ქვეყანაში, ვიდრე მთლიანად ხელისუფლება არ შეიცვლება. Არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ministri რომელ თანამდებობაზე იქნება. Ამით კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა, როდესაც ნომერი პირველი პოლიციელი ხდება ქვეყნის პრემიერ-ministri. Ეს ქვეყანა ნამდვილად უკვე ასრულებს იმ პროცესს, რასაც ქვია ავტორიტარიზმის შექმნა ქვეყანაში, ავტორიტარული მართველობის და რეჟიმის დაკანონება კიდევ ერთხელ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, აქ არის ძალოვანი სტრუქტურების გააქტიურების მცდელობა და ის ხაზი, რომლის დეკლარირებაც მოახდინა ხელისუფლება. მომავალი არჩევნები იქნება ძალოვანი სტრუქტურების ქვეშ ჩატარებული არჩევნები. მონიტორინგი დაწყებულია მედია საშუალებებში, რაც ერთმნიშვნელოვნად ძალიან დადებითი მოვლენაა, რომ შესაძლოა ხელისუფლებამ ბოლომდე ვერ შეძლოს თავისი ჩანაფიქრის განხორციელება. Აქ ძალიან დიდი როლი ენიჭება თვითონ პოლიტიკურ პარტიებს, საზოგადოებას, არასამთავრობო სექტორს და მე ვფიქრობ, რომ მისაღწევია ერთობლივად რო საქართველოში ჩატარდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. Realurat am gadadgilebebit. Ekhla Shashkini da imashi ikneba tsikhis uqaraulebs, skolas uqaraulebs tu jars uqaraulebs. Amide mainz araperi aritsuleba, is aris, ase vtkvat, shemsrulebleb im davalebebisa, romelic modis misi patronebis mkhridan, modis okeanis gaghmi. Bacho akhalaya es absoluturat igivia, es aris terori adamianebze da es aris sazogadoebis archevani matundat. Ეროში ცხოვრება თუ უნდა თავისუფალ საქართველოში ცხოვრება. Ministrobis ახალ კანდიდატებთან დაკავშირებით, როდესაც პოლიტოლოგები ამ კანდიდატურებს აფასებენ, ისინი განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებენ ბაჩო ახალაიას ფიგურაზე და ამბობენ, რომ პრინციპში ეს გადაწყვეტილება არ ყოფილა მათთვის მოულოდნელი. Ისინი აცხადებენ, რომ არჩევნების წინ რეალურად პრეზიდენტი ცდილობს ძალოვან სტრუქტურებში სანდო პირები დანიშნოს. Რაც შეეხება უშუალოდ დიმიტრი შაშკინის ფაქტორს, კითხვაზე რამდენად მოსალოდნელი იყო განათლების ministris გადაყვანა თავდაცვის ministris პოსტზე, ექსპერტები აცხადებენ, რომ ამ გადაწყვეტილებით დიმიტრი შაშკინი ჩამოაცილეს განათლების უწყებას, რადგან ის იყო არაპოპულარული განათლების ministri და მისი ხელმძღვანელობის პირობებში განათლების სამინისტროს მიმართ არაერთი კრიტიკული აზრი არსებობდა. სადაც პოლიციას მოელის ახალი ministris პირობებში, ეს უკვე მათი პრობლემაა. არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს იქნება ისეთი მონოლითური გუნდი, როგორც მერაბიშვილის პირობებში. Ერთი ფაქტია, რომ ახალაიას არავინ დაჭირდება შუამავლად სააკაშვილთან საურთიერთოდ. Როგორც ჩანს, ნდობის ხარისხი ახალაიას მიმართ ისეთია, რომ უშვებს ისეთ სისტემებში, სადაც მას უნდა, რომ ეს სისტემა გახადოს უფრო მეტად დაქვემდებარებული სწორედ მისთვის, მის ვერტიკალზე დალაგებული იყოს სისტემა. Როგორც ჩანს, მერაბიშვილის პირობებში სისტემა მერაბიშვილს ექვემდებარებოდა და არა პრეზიდენტს მაინდამაინც. Უფრო განათლება გაანთავისუფლეს შაშკინიდან, ვიდრე თავდაცვას შეძინეს შაშკინი. Იმიტომ განათლების მინისტრი, როგორც განათლების მინისტრმა, ბევრი ხმაურიანი პროცესი გამოიწვია.
Rachecheba, Ganet Flebis, Minister Sahal, candidate Uras, Hatia de Ganodis, Romalit, Santanam de Boba, Dimitri Shashkin, Chanat, Flebs, Politologs, Kansa, Kotrabulage of Sadak, Itrepsu, Chessis, Pacte Roma, Hatia de Ganoide, Machine in Schneba, Ganet Flebis, Minister, and Sagamots, the Center of Islam's Ronelli, Machine Rodeset, Etienne, Ronulagamotsevi, Jerry Selmim Dinarops, all the Natlevich, Judak, Itwake, Politologs, the Politicos of Suchin, the Bat, Obasund Velian, Shemsulis, Dali Homericis, Mimart, Romalit, Denulta, Ministry Sposek, Obesubalia, Chanat, Flebs, Rogos Politologs, That's the only Arista, Achlais Nidalo de Bian, Rare, for Mepsaraskana, Horselev, Zogat, Homeric, Denulta, with Denulta Ministries Post. Tornado, but Tamta is Tamta Sanikiz, you expert a shepherd.